ჩემი სკაცობის გვირგვინო, ჩემო სამშობლო მხარეო, შენგან ნაშობი ოცნება გულს ლახვრად გავიყარეო, არ მიმეფარო თვალთაგან, დამიცევ, დამიფარეო, ბევრი ვაება ვიხილე, ბევრი დღე ვნახე მწარეო, მზის ხივები წინავენ, რაც მე ცრემლები უარეო. ის მოიგონე მაინცა, ბეჩა უარე მარეო, ჩემ სრემს უბეში ინახავ, განა სამშობლოს მთვარეო. არ მიღალატო ოცნებავ, ნახოდი მალი მალეო, კი არ მიმუხთლო, შემომწყრე, იარო გარე გარეო, თუ ამას იზამ, წინათღით საფლავი გამითხარეო. მოუკვდე, კაც თხელი არ მინდა, ოცნებავ დაგიბარიო, მარტო შენ ნახე, გულზედაც მიწა შენ მომაყარეო.